გადავიდეთ სულ საუზმეზე ამბობდი რა. საუზმეზე გადავიდეთ სულ და გეტყვით რომ საუზმე დღის ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია დამეთანხმებით. ალბათ რომ არა ეს ფრაზა რომელიც გამოდმებით ვიმეორებთ, თუმცა პირობას რატომღაც არასდროს ვასრულებთ. ჯანსაღი საუზმის აუცილებლობა წლების განმავლობაში უამრავმა კვლევამ დაადასტურა, ასე რომ ამ თემაზე საუბრი თავს არ შეგაცხენთ. პირიქით დღეს მოგიყვებით იმაზე თუ რა ზიანი შეიძლება მოხდეს საუზმის რეგულარულად გამოტოვებას. მაგალითად, გაგიკვირდებათ თუ გეტყვით, რომ საუზმის გამოტოვება წონის მატებას უწყობს ხელს. სხვათაშორის კი ეს ჩემთვისაც სიახლე იყო, რადგან გამუდმებით გვესმის, რომ რაც უფრო იშვიათად მივიღებთ საუზმეს, ეს ზედმეტი კილოგრამების დაკლებაში დაგვეხმარება. თუმცა რეალობა სულ სხვა არის. მეგობრებო, საქმე ის არის, რომ საუზმის არ მირთმევისას ადამიანის ბიოლოგიური საათი ირღვევა, გონება იძაბება, ეს კი მომავალში ორგანიზმზე უარყოფითად არასაჭირო კილოგრამების მომატებაში აისახება. საუზმის არ მიღება ქრონიკული დაღლილობის შეგრძნების წინაპირობაა. ამის მიზეზი ის არის, რომ დილით ჩვენს ორგანიზმში გლიკოგენის, ანუ ნახშირწყლების დონე, რომელიც დღის განმავლობაში საჭირო ენერგიას გამომუშავებაში გვეხმარება, საკმაოდ დაბალი არის და საუზმე კი მის დონეს ზრდის. ამიტომ აუცილებელია დილით კარგი ენერგიული დღისთვის, რომ მივისთვალთ საუზმეს. საკვები მიიღეთ, საკვების მიღებამდე არ გაგიკვირდეთ, თუ რამდენიმე საათში დაღლილობას იგრძნობ და კონცენტრაცია გაგიჭირდებათ. ამას ხშირად თანახლავს თავის ტკივილი და თავბრუს ხვევა, რომელიც მე ძალიან ხშირად მაქვს. ნაოჭებთან საბრძოლველად ყოველწლიურად ადამიანები უამრავ თანხებს ხარჯავენ, ყიდულობენ სხვადასხვა საცხებს, იტარებენ პროცედურებს, არა ასაკთან ბრძოლის ყველაზე მარტივი საშუალება სწორედ საუზმის რეგულარულად მირთმევა არის. ბრიტანელი მეცნიერები ამბობენ, რომ დილის კვება ჰორმონების გამომუშავებასა და ინსულინის დონის შემცირებას უწყობს ხელს. ეს კი კანის სტრუქტურას აუმჯობესებს. იმ ადამიანებს, რომლებიც საუზმეს არ მიირთმევენ, უფრო ხშირად უვითარდებათ გულის ღრმავთა დაავადებებიც, რადგან ისინი ორგანიზმის საკმარისი ნივთიერებებით ვერ ამარაგებენ და ბიოლოგიურ საათს არ უღებენ. და ბოლოს ასევე უნდა გითხრათ ისიც, რომ საუზმის გამოტოვება დიდ ზეგავლენას ახდენს ტვინის ფუნქციონირებაზე და დროთა განმავლობაში მეხსიერებას ანელებს. ამიტომ თუნ გინდათ ნაოჭები, არ გაგიჩნდეთ მეხსიერება, გაგიუმჯობესდეთ, იყოთ ენერგიულები, დაცულები და გულის ღრმავთა დაავადებებისგან დაიცვათ საკუთარი თავი, დილა აუცილებლად საქმით უნდა დაიწყოთ.